ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ის პროცედურები განმარტა, რომელიც საარჩევნებში მონაწილეობის მიზნით რეგისტრაციიდან მოხსნილმა ან რეგისტრაცია ძალა დაკარგულმა ამომრჩევლებმა უნდა გაიარონ. ნათია იოსელიანის განცხადებით მოქალაქეებმა 11 სექტემბრის ჩათვლით უნდა მიმართონ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს და გაიარონ შესაბამისი ეტაპები. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ვერ მოხვდებიან ამომრჩეველთა ერთიან სიაში და შესაბამისად ვერ მიიღებენ კენჭისყრაში მონაწილეობას. კანონმდებლობის მიხედვით ამომრჩეველი, რომელსაც აქვს იურიდიული ძალის მქონე საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი და მოხსნილია საცხოვრებელი ადგილის მიხედვით რეგისტრაციიდან ან მისი რეგისტრაცია ძალადაკარგულად გამოცხადდა 2021 წლის 2 ოქტომბრის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოების არჩევნებისთვის ამომრჩეველთა ერთიან სიაში შედიან ბოლო რეგისტრაციის ადგილის ან ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით.